დღევანდელი ფესტივალი მიძღვნილია პირველში პანდემიის მერე, როდესაც ჩაკეტილი იყო მთელი მსოფლიო და რა თქმა უნდა საქართველოს და რა თქმა უნდა ხელოვანი ადამიანები, იმიტომ რომ ხელოვანი ადამიანების ჩაკეტვა ცოტა ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ხელოვანი ადამიანი ცოტა აქტიურია, ხალხთან ურთიერთობა და ეს ყველაფერი რო შეფსუფუგდა ჩვენთან ეს რეგულაციები, გადაწყვიტა ბატონმა ბადრიმ, რომ მოეწვია ანსამბლები, როგორც საესტრადო ანსამბლები, ისე ხალხური შემოქმედებითი კოლექტივები და აი ესეთი მონატრება ხვია დღევანდელ ფესტივალს, ძალიან კარგი სახელი აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთი აუცილებლად უნდა გვენატრებოდეს და დღეს შევხვდებით ერთმანეთს და ეს ფესტივალი, რომელიც მონატრება ხვია, ალბათ მიიღებს მასშტაბურ სახეს და ყოველ წელს ჩატარდება, ალბათ კი არა ჩატარდება და ეს ვირუსი აღარ იქნება და უბრალოდ ლამაზად, უფრო მხიარულად და უფრო დიდი შემართებით გამოვლენ ქართული როგორც ფოლკლორის ანსამბლები, ასევე საესტრადო მომღერლები. ძალიან საინტერესო საღამო იქნება, იმიტომ რომ მართლა ამდენი ხანი 6 თვის მანძილზე არც კონცერტი ჩატარებულა, არც შეუკრებელი ვართ და მოგვენატრა ერთმანეთი და იმედი მაქვს გავიხსენებთ იმ გენიალურ და კარგ სიმღერებს, ჩვენი კომპოზიტორების უცხოურ სიმღერებს, ხალხურ სიმღერებს და საღამო კარგი უნდა გამოვიდეს, მე მგონი, მე ისე ვფიქრობ, იმიტომ რომ დღეს ხალხიც მონატრებულია, მარტო ჩვენ კი არა. შევეცდებით, ვასე ამოვნოთ დღევანდელ დღეს ჩვენი მაყურებელი და მე მგონი კმაყოფილები წავლენ დღეს აქედან. დღევანდელი შეკრების მიზეზი არის ის გარემოება, რომ სამიოდეთვის წინ დაახლოებით გამოცხადდა მსოფლიო კონკურსი, მუსიკალური კონკურსი, ამერიკიდან მოხდა მის ორგანიზება და ჩვენ შემოგთავაზეს ჩვენს ანსამბლს, სულიად საქართველოს შეხოსა რაინთან ანსამბლ შავლეგოს, შესთავაზეს მონაწილეობის მიღება ამ ფესტივალში, თუ შეიძლება ისე თქვას. ჟანრი არ იყო ის გამოყოფილი, ყველა ჟანრის ანსამბლი და მომღერალი იყო, დაახლოებით 4000 მონაწილე იყო და შავლეგო აღმოჩნდა ერთ-ერთი გამარჯვებული ამ დიდი ფესტივალისა. ეს არის არა მარტო შავლეგოს გამარჯვება, არამედ მე ვფიქრობ ქართული სიმღერის გამარჯვება, იმიტომ რომ გამოიმარჯვა ქართულმა სიმღერებმა, რომლებიც ჩვენ წარმოადგენთ იქა. ჟიური იყო პროფესიონალური და ერთადერთი ანსამბლი იყო შავლეგო, რომელმაც მიიღო ყველა წევრისგან 10-იანი შეფასება. მე აქეთ მოვედი, რომ დედასთან ერთად ვიმღერო დუეტი და მაგას ქვია დედაშილოვა. მადლობა ბადრი ბულავას. მოხდა ისე, რომ სხვადასხვა მიზეზების გამო, თუნდაც ყოველთვის ცნობილი მიზეზების გამო, ხელოვანი ხალხი და საერთოდ ადამიანები ერთმანეთს დაშორდნენ გარკვეული პერიოდით. რატომღაც იდეა ჩამისახა ასეთი, რომ ერთმანეთს მონატრებული ხალხი შემეხვედრებია ერთმანეთთან და გამეკეთებია საღამო ასეთი სახელწოდებით: შეხვედრა ფესტივალი მონატრება. მართლაც მოგუნატრებია თორემ ერთმანეთი, როგორც ხედავ, რამდენი ჩახუტება ვნახე დღეს, რამდენი თბილი სახე ის ანსამბლები დღეს, რომლებიც მოსულები არიან, ის მომღერლები, ის სტუმრები, რომლებიც მოწვეულები არიან, ისინი მართლა მონატრებული არიან ესეთ საღამოებს და დარწმუნებული ვარ, დღეს ისინი ძალიან კმაყოფილები დარჩებიან და ძალიან კმაყოფილები იქნებიან. მე დიდი მადლობა მინდა ყველა დღევანდელ მობრძანებულს, მონაწილეს, სტუმარს, უთხრა და განსაკუთრებით ჩემ მეგობარკაც აი ამ რესტორნის მეპატრონეს ოთარ კიკალიშვილს, ბატონ ოთარ კიკალიშვილს, რომელიც დამიდგა გვერდით და ამ შესანიშნავ გარემოში ეს საღამო დღეს მოგვაწყობია. დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენს, ბუნებრივია დღევანდელი დღისათვის, თქვენი მომზანებისათვის და კიდევ ერთხელ ვიტყვი, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველა ერთად დღეს კმაყოფილი ვიქნებით დღევანდელი საღამოთი.
ქვეყანა შაყენე ქვეყანა გორიდან გორის პირასა ქვეყანა შაყენე ქვეყანა ზეღა რომ ჩალა დაგიჭდა ეიდა დაგიფასება ძვირა დაგიფასება ძვირა ეიდა
უმასე მადლობა ორგანიზატორებს იმისათვის რომ მოგვიწვიენ ამ დიდებულ ფესტივალზე. უმასე მადლობა თქვენ რომ დასაგზანდებით და თქვენ დაედავართ. სიმბოლური არის ბატონ ბადრი გვილავას მსგავსი ნიჭიერი პროექტები ახასიათებს საერთოდ, თუნდაც რა დღეს მარტვილში ლეგენდა მარტვილზე ფესტივალის დაწყება, შემდეგ რომელიც გადაიზარდა ლეგენდა სამეგრელოზე და ახლა უკვე ლეგენდა საქართველოზე გახდა. წელს პატარა შეფერხებოა გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ რაღაც შემოკლებული საკი ჩავატარებთ. დღევანდელი დღე მე ვიტყვი, რომ მარტო ჩვენთვის არა, იმისთვის, ვინც დღეს აქ ვესწრებით ამ დღევანდელ ფესტივალს, არის მთელი საქართველოსათვის ერთ-ერთი მაგალითის მიმცემი, რომ ჩვენ არ დაგვიწყებია, ჩვენ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვარ და მათი შვილები ვართ. უმრავლესი მადლობა თქვენ და კარგად ზრუნდებოდეთ, გაიხარეთ.
შეხვედრა ფესტივალი, რომელიც დღეს გაიმართა, მართლა თქვენი მხარდაჭერით, ნებისმიერი აქ მომზადებული ადამიანის მხარდაჭერით, დიდი სიტყვა გამოწვეული იყო. მართლა დიდი სიტყვა ჩადეთ თქვენ ნებისმიერმა აქ მომზადებულმა დღევანდელ დღეს ამ შეხვედრა ფესტივალზე და დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩვენ ვართ ქართველები. ნეტავ ისეთი თბილები ვიყოთ ჩვენ მთლიანად ქართველები. როგორც დღეს ვართ აქ, ჩემი თავი შემოგვიმოთ ყველას. მე ხა მინდა სიმბოლური და ასევე დიპლომი გადავცე მარტვილის მერს, ბატონ ალექსანდრე გრიგალავას. 2016 წელს დაარსებულ ფესტივალზე ჩამოდიან ბატონი ბესო ჩუბინიძე მომსრეა, თითქმის ყველა ფესტივალს ესწრება და ის აშუქებს ამ ფესტივალს. არის საბიუჯეტო ფესტივალი. რომელსაც თავი მარტვილის მერმა, ჩემმა მეგობარმა. მეგობრობით თაცტუმე ბევრი საქმე კეთდება და ჩემო ალექსანდრე გრიგალავა, დიდი მადლობა ამისათვის, რომ თქვენ ჩაუყარეთ ამას ჩვენთან ერთად, ჩვენ ჩოხოსნებთან ერთად ამ ფესტივალს საფუძველი, მყარი საფუძველი, რომ 2016 წლის მერე ჩვენ არც ერთი წელი, არც ერთი ივლისი რაღაც მიზეზების გამო არ გაგვისწრებია. გამონაკლისი გახდა მარტო 2020 წელი, უკვე ყველასთვის ცნობილი მიზეზების გამო. უგრესი მადლობა ყველას მეგობრებო, ყველა აქ დამსწრეებს. ცხოვრება როგორ შეიცვალა, იყო დრო, როცა სხვადასხვა პირობებში გამარჯვებისთვის ჩემპიონატებში ოქროს მედალს ვკიდებდე. სპორტსმენი ვიყავი, იმდენი მოახერხა. ბადრი გვილავა მოგვეთ დიპლომებს ხელოვნების კუთხით.
განვითარდე. ერთი მინუსი აქვს, ბადესო სიმღერა ვერ მასწავლა. უმრავლესი მადლობა კიდევ ერთხელ გაიხარეთ, სულ გაგავთანხმდებოდეთ. მრავალი ესეთი დღეები გაგრძელებოდეთ. არა დაგებოდეთ. მე ბედნიერი ვარ, რომ ვარ თქვენთან ერთად, ბედნიერი ვარ, რომ ჩემ მეგობრის გვერდი დავარ და ადრეს და თითოეულ თქვენს მინდა წარმატებები გისურვოთ. გაიხარეთ. აი მეორე ლაპარაკობ, რომ მეგობრობამ კიდევ ერთხელ გადაწყვიტა, რომ ეს არ ჩატარებულიყო ამ შესანიშნავ გარემოში და არა დახურულ სივრცეში. ბატონი ოთარ კიკალიშვილი უნდა მოვიდეს შენთან. დედაღამის ასწორებს, ჯერ კიდე პატარა ბიჭია ჩემსავით, აი ნახეთ რა ჩქარელა ბიჭებით მოდის. ეს სიმბოლური დიპლომი ასევე ამ დიდი რესტორნის დირექტორი რომ თქვი, დირექტორი არა ვარ, მე პატრონე ვარ რომ თქვა, დირექტორი მყავს, დიდი მადლობა ჩემო. დიდი მადლობა თანადგომისათვის, დიდი მადლობა ყველაფრისათვის. ეს კიდე სიმბოლურად კაბინეტზე დიდი მადლობა. ჩემო საყვარელო ხალხო, ქალბატონებო, ბატონებო, ჩემთვის დიდი პატივი ამხელა სილამაზე და ამხელა კორიფეები დღეს ჩემთან რესტორანში რომ შეგროვდნენ. ეს არ ვიცი, მე ალბათ ლამაზ სიზმარში წარ და მე სიზმრე მომდა. ამდენი ხალხი, ამდენი კარგი, ამდენი სასახელო, ამდენი ტკბილი ქართველი ერის ხალხი თუ აქ შეიკრებოდა.